Ծմարի մալոբամի դա գիտղա դա բանո գրիգոլ տես մայս Բարոն ռո դա տարտին մեծ ძალიან ինդուդա ռո օր շաբաթ ծե մոմեծեա գուցպել ադգևնեվիտ խալխո ես ճորիկանա իստորիիսվիս ა ბატონო გრიგო მაგრამ ჩემი ახსნა განმარტება მიიღეთ ბატონო და კი ბატონო არა არა ეს თქვა მინდა მე მართა მინდოდა რომ ამ რუსეთში მიმდინარე ამრა მე თუ გითხრათ რა ხავერდოვანი გადატრიალება მოხდა იქა და ამაზე მინდოდა თქვენთან საუბარიდან ნუ გასაგები მე თქვენი ისე მივიღე მაგრამ რა არის ის ახლა ბატონო გრიგო უცნაურია გუშინაც მინდოდა თქვენი მოწვევა აი ეს ამ ხელისუფლებასთან დანარჩენი ოპოზიციის შეხვედრაზე ფაქტიურად ულტიმატუმის ენით გესაუბრებოდნენ ეს ქართული ოცნების კაშკაშა ვარსკვლავები. არც ეს არ თავარი, უკვე თავარი თემა ისაა, რომ თავად ოპოზიციურ, ესე თქვა, სივრცეში კრიტიკული ანალიზი დაიწყო ერთმანეთის განცხადებებისა და მე მოვისმინე დღეს თქვენი განცხადება, რომ არასწორედ ვიქნი გაგებულიო და ეს თემა აუცილებლად უნდა ახსნათ და მართა ძირეულად მაინტერესებს, აი მე პირადად ძალიან გავბრაზდი, რომ ეს ბედოლათი ლავროვი ეროვნებით პლეხანოვები, რომ ისევ საგარეო საქმეთა მინისტრია და მე შეიძლება სუბიექტური ვიყო ბატონ გრიგოლ, მაგრამ ვიცი, რომ ქართველებს პათოლოგიურად ვერ იტანს და ერთხელ თქვა, რომ у меня говорит друзья вот милицию ერთი მეგობარი მაჩვენა მაგის იქ საქართველოში ნუ არ ვიცი ძალიან ძიმე შემთხვევა ეს კაცი ჩვენდაბედად და აი რუსეთს თემა მე ვფიქრობ რომ რუსეთში რა ხდება მართლა ძირეულად არის განსახილველი და მოდით მაინც შიდა პოლიტიკას დაუთმოთ რომ პირველი ნაწილი მაინც დაუთმოთ ამას აი თავად ამ შეხვედრებზე ხა მე რა ინფორმაციაც მაქვს ფაქტიურად დასავლეთის საერთაშორისო წარმომადგენლები და სხვადასხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციები აფინანსებენ ამ შეხვედრებს შეხვედრაზე ძვირი უჯდება ჩვენს დასავლელ მეგობრებს აი ამ შეხვედრის ორგანიზებას კიდე ძალიან დიდხანს იწელება და არაფერს არ თმობს ეს საბჭოთა ხელისუფლება და საერთოდ აი რა ატმოსფეროა იქა და რა განცდაა და რა ის არის განწყობა და არ შემიძლია ასევე თქვენს ფლანგზე ოპოზიციურ ფლანგზე ურთიერთ ესე ვთქვათ შეძახილებით. მოდით ამ თემებით დავიწყოთ და მადლობა რომ გესტუმრეთ ოფიციალურად გიხდით დიდ მადლობა. და პირველი დიალოგი ხო ბატონო დავით? ხო დიალოგი. თუკი დიალოგი ქვია ამას. ხო თუკი დიალოგი. არა დიალოგი ქვია იმიტომ რომ აი ფორმატი სადიალოგოა. კომპრომისი არავინ არ მოდის და კომპრომისი ეხა დავიწყოთ იმითი რომ ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების ხელისუფლებას ჰქონდა აღებული მორალური და პოლიტიკური ვალდებულება არჩევნების პროპორციული სისტემის ჩატარების. შემდეგ ამაზე თქვენს უარი. შემდეგ იყო კომპრომისული წინადადება მთლიანად ოპოზიციური ფრონტისგან მოდიფიცირებული, ასე ვთქვათ, გაქართველებული გერმანული ვარიანტი ჩაგვეტარებინა ეს არჩევნები, ამაზე თქვენს უარი. შემდეგ შეხვედრაზე მესამე რაუნდი იყო, მესამე რაუნდი იყო, როდესაც შემოგთავაზეს 150-ზე საერთო კურისულა არის. არა, ხო, ანუ ყველ დავჯექით, დავთვალეთ და ეს არის ერთადერთი გზა, რომლითაც შევინარჩუნებთ ერთპიროვნულ და ერთპარტიულ მართველობას, მაგრამ ამას ხომ ამ მონეტას კიდე მეორე მხარე აქვს, რომელიც ხანდახან ამ პოლემიკურ გამოსვლებში, როდესაც ერთ მხარეს ეწინააღმდეგები მეორეს ისე ხშირად არახსენებენ. ამას ამ მონეტას მეორე მხარეც აქვს, ანუ ის რომ 2020 წლიდან დაწყებული საქართველოში არასოდეს არ უნდა ჩატარდეს მთლიანად პროპორციული სისტემით არჩევნები. აი ეს არის რაც მან ამის შემდეგ გვეუბნებიან რომ მაგიდაზე არის ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული წინადადება, თქვენან დათანხმდით ანარჩენები ჩატარდება დღევანდელი არსებული შერეული სისტემითო. ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ, ჩვენ მხედველობაში მაქვს ოპოზიცია, რომ ეს წინადადება ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი არის. პირველი ნაწილის გამო და მეორე ნაწილის გამო. იმიტომ რომ ხო, საშუალებას არ აძლევს საქართველოს მოქალაქეს თავისი აზრი ადეკვატურად გამოხატოს დასავლურ სტანდარტების შესაბამის არჩევნებში. დიდი მოდიში რა, ჩემს კერძო და სუბიექტურ რასაც შემოგთავაზებ და ახლა მე ბევრთან ამ კონტაქტი და საუბრობ. ესეთი აი ვირები ვიდადგნენ რა თუ ჯორები ვიდა და ჯორზე შეშდნენ ერთ სიტყვით ქართველ. ეს რას ნიშნავს იცით სხვა სიტყვებით რო ვთქვათ? რომ არ წამოყვებით და გამოგეყვანთ ქუჩაში და დაგარბევთ მერე ქუჩაში. ამას ნიშნავს. აი ბერთან მისაუბრია ამ თემაზე. ისინი გაეძულებენ რომ ოპოზიციას უყვეთას რომ გამოდით მაშინ და დაგვამხეთ. აი ეს რაღაც აგრესიული, ეშმაკური და ბრიყული ისაა ჯინი და ისეთ რა არის არცერთში ვინც კი გამოსულა ამ საქმესთან დაკავშირებით, თქო
სამშობლოზე და ქვეყნის მომავალზე არ ფიქრობენ. განადგურება უნდათ ოპოზიციას. ფაქტიურად რა, ადუ გამოდით და დაგარკვევთ. აი ეს არის. ხო ეს არის. აი ესე რომ ჩამოვაყალიბოთ. ხდებიან ეს უცხოელი დამკვირვებლები ხიზგიზიან, რომ რა თქმა უნდა, საში ზღვაზე მივიდა ქართული ვალდებულება გვაქვს ბატონო დავით აღებული, რომ ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ პოზიციაზე, მაგრამ არ შეგვიძლია დავასახელოთ ადამიანი, რომელიც ამ პოზიციის გამომხატველი არის და ახლა მე თქვენის ნებართვით ამ წეს დავიცავ, მაგრამ ერთი რამ ნათელი არის ამ 4 რაუნდის შემდეგ, ერთი რამ აბსოლუტურად ნათელი გახდა. ჩვენ იმას ხარ ვეუბნებით, რომ მაინდა-მაინც ოპოზიციას მოусმინე, კაცო. გავრილოვის ღამიდან დაწყებული და მანამდე 2018 წლიდან დაწყებული საქართველოს მოქალაქე ეთხოვს პროპორციულ არჩევნებს. მანამდე, რაც საქართველოს დამოუკიდებლობა აღდგა, ყველა ოპოზიციური ძალა ეთხოვდა პროპორციულ არჩევნებს. აბატეთ, ქართული ოცნება 2011-ში ვალდებულებით მოვიდა პროპორციულ არჩევნებს და ჩავატაროთ პროპორციული არჩევნები. პროპორციული არჩევნები ამ სახელმწიფოში. მივახციოთ იმას ერთხელ და სამუდამოდ, რომ ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმანეთს არ უყურებს, როგორც სხვა პლანეტიდან ჩამოსულს. არაწყობთ რა ეს ამბავი. არაწყობთ, იმიტომ რომ ამოცანა არ არის სოციალური და პოლიტიკური სიმშვიდე, ქვეყნის განვითარება, დემოკრატია, ამოცანა არის მარტივი შენარჩუნდეს სახელმწიფოში, რა ფასადაც არ უნდა დაждდეს ეს ერთპიროვნული და ერთპარტიული მართლობა. ავტორიტარიზმი არა. არ ვიცი, მე აი მე მართლა მაინტერესებს, მე მაპატიეთ რა ხა შავი მასალა არ გამოდის ხოლმე არც ერთ საინფორმაციოში და აი ვინსკის საერთაშორისოებიდან წარმომადგენლები არიან. რაიმე კომენტარს იქვე აფიქსირებენ თუ არა. ან არ ურჩიეს ამ ფოცებს, რომ ეგება მოგეფიქრებინათ ან რაღაც. მართლა მაინტერესებს, ან თქვენ არ შეუძახეთ, რომ მიუღებო წინადადებას გთავაზობ და ციხისკენ მიმავალი გზა ესეთი ულტიმატუმები. Ну, ბატონ დავით, ბევრჯერ მაქვს ინტერვიუებში ნათქვამი, დახურული კედლების მიმართ დავიცავ წესებს და გასაუბრებს, მაგრამ ინტერვიუებში დამიჯერეთ, არც თუ ისე განსხვავდება ის, რასაც ვამბობ, იმისგან, რასაც ვამბობ იმ შეხვედრებზე. ხალხო, გაიგეთ ერთი რაღაცა. არ ხართ დაპირისპირებული ოპოზიციურ პარტიებთან. 30 გინდა იყოს, გინდა 40 იყოს. ხარ დაპირისპირებული საქართველოს მოქალაქესთან. კი, ზუსტად. გავრილოვის ღამის მოწყობა საქართველოში არცერთ პოლიტიკურ პარტიას არ შეეძლო, არ შეუძლია მომავალში დიდი ეჭვი მაქვს, რომ შეეძლება. ეს იყო სტიქიური აფეთქება მოქალაქეების უკმაყოფილების, რომლის ეროვნული ინტერესები შეილახა. ამას დაემატა ის გაუსაძლისი პირობები, რომელიც გვაქვს სოციალურ და ეკონომიკურ სფეროში, რაზეც ჩვენ მედათქმები ბევრჯერ ვილაპარაკია. ეხა ეს ყველაფერი ერთხელ რომ მოხდა, არ ვიცი რატო არ ესმის ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ აუცილებლად მოხდება მომავალშიც. და ამოცანა ის კი არ არის, როგორც დღეს გვეუბნებიან, რომ იცოდეთ, რომ 2024-ში არ იქნება პროპორციული არჩევნები. საერთო სისულელე. ხო, შედალოცულო, იმაზე მელაპარაკე, ოქტომბრამდე როგორ აპირებ. მიღწევას თუ სასწაული არ მოახდინე ეკონომიკურ სფეროში. ეხლა რა გამოგდის ჩვენ? ლაპარაკობთ პოლიტიკურ კრიზისზე, ლაპარაკობთ ეკონომიკურ კრიზისზე, ლაპარაკობთ სოციალურ კრიზისზე. ციფრების მოყვანაც კი არ არის საჭირო. საქართველოს ყველა მოქალაქე ამას თავის ჯიბეზე და თავისი ოჯახის ცხოვრების დონეზე გძნობს, ხო? მაგრამ ჩვენ არ ვლაპარაკობთ, ბატონო დავი, უბრალოდ მაპატიეთ, მუდმივად ამას ვიძახი. ჩვენ არ ვლაპარაკობთ იმ კატასტროფაზე, რომელიც გვემუქრება დემოგრაფიულად. კი, მოცემულობა არის. ამ სამი კრიზისის შედეგი არის ის დემოგრაფიული კრიზისი, რომელიც გვაქვს, როდესაც შესაბამისი ასაკის ახალგაზრდობა მიდის ემიგრაციაში. ანუ იდე უფრო არისი, უბრალოდ საშუალება არ აქვს ოჯახი შეინახოს. ვისაც განათლება აქვს, ცდილობს ევროპის კავშირის ქვეყნებში წავიდეს და ვინც ის უბედურება გადაერა 90-იან წლებში და შემდეგაც ვერ მოახერხა, ისინი მონურაჩრომებენ თურქეთის ჩაის და თამბაქოს პლანტაციებზე. სულ უფრო ნაკლები ბავშვი იბადება საქართველოში და ეხა უკაცრავად კმაყოფილი ნამდვილად ვერ ვიქნები, თუ გამომიცხადებ, რომ ოდესმე 10 ქართველი, დარჩენილი ქართველი ნატოში და ევროპის კავშირში შევაო. არის ხა და რა პრობლემები კოლოსალური გვიგროვდება და ხელისუფლება არ წყვიტავს ამ პრობლემებს და თან იზახის კიდე ნამტოვედით ხანსაო. ვერ გადაწყვიტავს ბატონო დავით, იმიტომ რომ წრეზე მოჯადოებულ წრეზე დავდივართ. აი ხშირად პოლიტიკური კლასის ნაწილი აცხადებს, რომ არ მჯერა, რომ საქართველოს მართვა არ შეიძლება დემოკრატიული ინსტრუმენტების გარეშე.
და თავის თავზე კიდე ერთხელ ცდის ამას, რაც მთავრდება სრული კატასტროფით. კატასტროფა. და კაბინეტში რო შედის ადამიანი და კაბინეტიდან გამოდის, 4 წელი კი არ უნდა მიითვალოს. აი, აბსოლუტურად იმაზე უნდა იყოს განწყობილი, რომ შეიძლება წელიწადში, 2 წელიწადში მოუწიოს კაბინეტის დაუნდა. თუ რამე კარგის გაკეთება გინდა, კონდენსირებულად 6 თვეში, 1 წელიწადში უნდა მოახერხო, რომ ყველა ოჯახში რაღაცა სიკეთე შენი ხელისუფლებისგან შევიდა. 7 წელიწადი არის, მერვე დაიწყო, ოქტომბერში იქნება 8 წელიწადი, ხო სწორი ვარ? 8 წელიწადი, ოქტომბერში იქნება 8 წელიწადი. 8 წლის განმავლობაში გვეუბნებიან, ყველაფერი არის შესანიშნავად, გათიშავ რუსთავი ორს, დაგევსება მაცივარი, გეცოდინება რომ სამსახური გაქვს, სადღაც Facebook-ში მოხდენილად დაწერეს, აღარ მახსოვს ავტორი, ბოდიშს ვიხდი ხალხმა, მით უმეტეს რომ საავტორო უფლებებზე ბრძოლა არის გაჩაღებული საქართველოში. სადღაც დაწერეს რომ რუსთავი ორი გათიშეს თუ არა, აღმოვაჩინე რომ არა მარტო მაცივარი მაქვს საქმე, არამედ სამსახურიც მაქვს და მაგვიანდება სამსახურშიო. ხო და ხო და ხო, არა მართლა მოხდა ეგ, აი ქართული იუმორი რა არის და ხა არ შეიძლება 8 წლის განმავლობაში, 7 წლის განმავლობაში, 7 სრული წლის განმავლობაში შეროიძახი რომ კიდე ერთი წელი მომეცი და ყველაფერი კარგად იქნებაო. რა თუნდა ეხლა უკვე 30-იანი დამოუკიდებლობის მქონე, 30 წლიანი დამოუკიდებლობის მქონე საქართველოს მოქალაქეს იმის ახსნა განმარტება, რომ 7 წლის განმავლობაში რაც ვერ გააკეთე და არ გააკეთე, შენ იმას 1 წელიწადში 100%-იანი გარანტიით ვერ გააკეთებ. ერთა ხვრაკეთ. გარდა იმისა, რომ კიდე უფრო გამწვავდება კორუფცია, გამწვავდება ნეპოტიზმი, დაიწყება ჩემოდნების ჩალაგება, რომ აქედან გაიქცეს ვიღაცა, რომელიც სიმართლე გითხრათ, არავის სულს არ შეესაბამება, კაცო, არავინ არ უნდა გაიქცეს. საქართველოსთან. აი მე რა ვიცი, სხვა შეიძლება და ეს გულზე მომხდა ახლა თქვენი ეს სიტყვები, რომ 30 წლიანი ოქტომბერში მათა 30 წელი უსრულდება და მოკიდებას. ვის აღდგენას? ხო, აღდგენა. 30 წელიწადია ვიძახით, რომ ეს გვინდა. აი ხარო, აი მართლა არ აქვს მნიშვნელობა ადამიანი პოლიტიკაშია, თუმცა ხმება დაიფაროს რა. რო თქვა რომ ხა ძალიან სასიამოვნო სფეროა მეთქი ნამდვილად. მაგრამ ადამიანი პოლიტიკაში არის თუ რიგითი ემიზღება ეს სხვა თუ ან მოქალაქე არის საქართველოს, აი რო გააჩერო და სთხოვო. ჩამომითვალე შენი ყველაზე დიდი განსაცდელი და სურვილები. ადამიანი აი ესე გაყვება. უსაფრთხო უმუშევრობა, ეკონომიკური პირობები, ჯანდაცვა ოჯახისთვის, განათლება შვილებისთვის, ადამიანის უფლებები, ნატო, ევროპის კავშირი. კაცო, ყველაფერი ამაზე თუ თანხდებით. რატო ვერ გავიგეთ მარტივი რაღაცა, რაც გუში კიდევ ერთხელ დავენახეთ ევროპარლამენტში, რომ ამის მისაღწევი ერთადერთი ინსტრუმენტი საქართველოს. შეიძლება სხვა სახელმწიფოებში სხვანაირად არის. ამის ერთადერთი მისაღწევი გზა არის დემოკრატია. ვერიტანს ქართველი ავტორიტეტულ მარტივად. ეს თაი სხვა შეიძლება ძალიან საინტერესო თქვენ თვითონ და რადგან დაიწყეთ ამ დღეს. მე ძალიან მინდა აი ამ დღევანდელ ესე თქვა და გაუგებრობაზეც მოვასწრო და ვისაუბრო, მაგრამ ცნობილი სქემა არის ეს, ამერიკელმა ებრაელებმა მოიგონეს ესეთი იდეა, რომ საბჭოთა კავშირ 30-იან წლებზე გეუნებით ხალხო გონებით იმართებაო. და ნუ ესეთი კლიშე გავცერდა, რომ სტალინი გონიერი კაცი იყო და ქვეყანას აშენებდა და მართავდა. შემდგომში ეს ხრუშოვის შემდეგ კოლექტიური მართლობა არისო მთავარი, კოლექტიური ნიშნა და პარტიული მართლობა. ინდივიდუალურმა მართლობამაც ამოწურა თავისთავად ისტორიულად. კოლექტიურმა მართლობამაც და ნუ მივედით იქამდე 90-იანი წლების დასაწყისში, რომ დემოკრატიული მართლობა ყველაზე ნორმალური და აი სად შემოგვაპარეზა, რა ტექნიკურად შემოგვისრიალეს ქოცებმა ისე, რომ ერთპიროვნული მართლობა უკვე ტიმყიმებს საქართველოში, მართა ტიმყიმებს, ეს უნდა დამთავრდეს. მე ხა რბილად რო თქვათ, იცი მიყვირს რომ დღეს ეს ესე თქვა თქვენი განცხადება, რომ ჩვენ ვიყავეთ პროპორციული არჩევნების ამაზე ესეთი ალები რო დაემართა ბევრსა. შეიძლება ესეც დემოკრატიის ერთ-ერთი მახასიათებელია, მაგრამ დღეს ქართულ რეალობას ვნებს ქართული ოცნება. მართავნებს, აი ობიექტურად, აი ცივი გონებით რო გავაანალიზოთ და თქვენ სწორედ ვიტყვით, ხუთივე ის გამოწვევა, რაცა საქართველოს არც ერთზე არ იკლავენ თავს. სიტყვით ბრახაბრუხობენ, საქმით დემოკრატია გერა, იქეთ ეხვეწება, მოგამზადებ და გაგიშვებთ. კოშმარია. არ ვიცი, აი გრიგო, მე მაინც ფიქრობ, რომ ბატონო, ერთ წუთი ძიანდებას დავამატებ. აღარ მახსოვს თარიღი, აღარ მახსოვს. ერთხელ საუბრობდით ჩვენ. არ ვიცი ეს ჩვენი მინუსი არის თუ პლუსი არის, მაგრამ გასული ქართველი როგორც წესი აი ძალიან დიდი პროცენტით ხდება
ადგილსამყოფელი ქვეყნის კანონმორჩილი, ძიმედ მომუშავე, პატიოსანი მოქალაქე. Და მეორე თაობა უკვე ადგილობრივია. ის დარჩება ეხა რა. აი როგორც წესი, ხო, როგორც წესი. ეხლა არ ვიცი, კარგი, არ ვიცი როგორ აღთქვა ეს, კარგია მეთქი, იმიტომ რომ ისედაც ისედაც ხო, ცირე რიცხოვანი ერევარ და მეორე ჩვენ რომ აი რუსეთზე რომ დაიწყეთ ბატონო დავით ლაპარაკი, ჩვენ რომ საუბრობთ ამ ეკონომიკურ აღმავლობაზე, რომელიც აუცილებლად გვჭირდება საქართველოში, უზარმაზარი პროექტების განხორციელებაში. კაცო, მოსახლეობა თუ დაგვაკლდა? დიდი ბოდიში, ამ პროექტების განხორციელებას რითი ვაპირებ? რუსეთის ფედერაციის შეიძლება გავგზელო? გავგზელო, გეკო რა. ბატონო დავით, აი რუსეთის ფედერაციაზე გადაცემის დაწყებამდე რომ საუბრობდით მე თქვენ. რუსეთის ფედერაციაში თუ არ ჩავთვლით იმ ფაქტიურად სახელმწიფო გადატრიალებას, რაც მოხდა, მახარებს რომ აღიარებ თქვენ ძალს. არა, რა თქმა უნდა, ეხლა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხო, ყურადღება მიაქციათ რას დაეთმო ფედერალური კრების სადმი მიმართვა რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის. დემოგრაფია, ოჯახი, იმიტომ რომ ასევე ვინც არ საუბრობს რუსეთზე, გამოყოფილად აქვს ეკონომიკური პრობლემები, მათ შორის სანქციებით გამოწვეული, მიუხედავად რაღაც მიღწევებისა, სოციალური პრობლემები, სადაც უზარმაზარი ქონებრივი განსხვავება ძალიან პატარა პროცენტზე დანარჩენ მოსახლეობას შორის, მაგრამ სამხედრო გამოწვევები, როდესაც ფაქტიურად თავის იმპერიალისტური პოლიტიკით რუსეთის ფედერაცია მთლიანად დაუპირისპირდა დემოკრატიულ სამყაროს, მაგრამ ყოველთვის ავიწყდებათ თავარი კაცო. 155 მილიონიანი სახელმწიფო ცდილობს შეინარჩუნოს 17.5 მილიონი კვადრატული კილომეტრი. ოპა, გიგანტური სივრცეა. გიგანტური სივრცე. ვერც ათვისებს, ვერც. ხო, გიგანტური სივრცე, ვერც რომელსაც, რომლის ათვისებასაც ან შენარჩუნებასაც გაცილებით უფრო დიდი დემოგრაფიული ბალანსი ჭირდება. ვერც შეცრებენ, იცით, ახლა მე პოტეს უსმენდი და ზედ კარგად ვიცნობ რუსეთის პოლიტიკას. მათი მთავარი პრობლემა არის შობადობის შემცირება. ტოტალურად ცირდებიან და ვერ გა, არ ვიცი ახლა. ბაჭო, აი დათო, ბატონ დავით. იბატო, და იყოს დათო. აი დიდი ხანი ერთმანეთს ვიცნობთ და ხო. დათო, იმას რა ქვია, რო შეხედო იმ ეკონომიკური და სოციალური პაკეტების გამო, რომელიც მიიღეს, ა რაღაც მომენტამდე სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა და შობადობა გაიზარდა. მაგრამ ეხლა შედიან იმ ტრაგედიაში, რომ 90-იან წლებში დაბადებული ახალგაზრდობა, რომელიც ძალიან ცოტა არის, ისინი შევიდნენ რეპროდუქციულ ასაკში. აი ეს არის მაგათი პრობლემა. და თუმცა ეხლა პატიოსანს შევხედოთ სიმართლეს თვალებში. ჩვენ უკეთესი მდგომარეობა. ჩვენ უარეს მდგომარეობაში ვართ. ერთხავე გეტყვით, 3.1-2 ოჯახის ისა სულადობა. აი რო დავთვალოთ, რამდენი მოსახლეც ვარ და დედაზე და მამაზე, ესე არის. ბოლო სტატისტიკური მონაცემები რა არის და თუ აი შობადობაზე. ძალიან ცუდი შობადობა გვაქვს ჩვენ და არ ვიცი გრიგო, ეს ჩვენ იფიქროს ამ ბედოლად ვამთავრობ. კი, მაგრამ ხო და ჩვენ რუსეთი აგვარებს. ხო და ჩვენ იმის მაგივრად რომ ეხლა აი მართლა მოქალაქის პრიორიტეტები რო ჩამოვთვალეთ, ხო, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ჩათვლით რო ჩამოვთვალეთ, აი ეხლა იმ ადამიანს რო დაელაპარაკო, ის ადამიანი რა ზღეთვის ქართული ოცნების, ნუ ვიტყვით ეგრეთ წოდებულ, თქვა, ქართული ოცნების ხელისუფლება რომელიმე აი ამ პრობლემას არ შეხებიან, გრიგო, არ შეხებიან. ეს არის ტრაგედია და რითი ვართ დაკავებულები? დაკავებულები ვართ ქუჩური გარჩევებით. აა, ჯამ შეგას. ქუჩური გარჩევები. Facebook-ში აუცილებლად ყველამ ერთმანეთს უნდა გადაასხას კუპრი, ყველამ ერთმანეთი უნდა გალანძღოს და ასე შემდეგ და ეხლა ერთი რაღაცა მართლა ვერ გავიგეთ, ხო? ბალტიის ქვეყნების არ იყოს 90-იან წლების დასაწყისში. ერი, რომელსაც არ აქვს მტკიცედ განსაზღვრული ეროვნული პრიორიტეტები და იმ პრიორიტეტებზე 100%-იანი შეთანხმება, რომ ამას არავინ გადაუხვევს. ვერაფერს ვერ მიაღწევს ვერც გარე და ვერც შიდა პოლიტიკაში. გეთანხმები, სხვა წეს სორი ხარ. ოი, არის ძალიან ბევრი გამოწვევები გაქვს და ასე შემიძლია მაინც არ გითხოთ. აი დღეს ძალიან ბევრი, ესე თქვა, აი ამ მაგიდის თქვენ ხარეს მშდომები, ესე თქვა, გიპროტესტებდნენ თქვენს შეძახილს, რომ
პროპორციულის, ესე ვთქვათ, მომხრე ჩვენ დავიწყეთო ამაზე საუბრებიო. არ ვიცი, შეიძლება გაუგებრობაა მართლა. თქვენ კიდე აფიქსირეთ დღეს, რომ არასორად იქენი გაგებულიო და მე ყველა ადამიანს მითუმეტეს ესე ვთქვათ, ოპოზიციურ ფლანგზე მოუწოდებ, რომ სწორედ ღია იყოს ჩვენ მხარეს დისკუსია. ახლა ის ოხანაშვილის და ბიზნეს ურთიერთობა ყველა ვიცით რაც არის, ხო? ბატონისა და მონისა და აქე თავისუფალი სივრცე გვაქვს და მინდა რომ თავისუფლად შეაფასოთ ეს პრობლემა. ძალიან ვიცით რა არის. მე თქვი რაც სათქმელი მქონდა. ამას კომენტარები გაუკეთეს ისე როგორც ჩათვალეს საჭიროდ. ჟურნალისტებმა მიიღეს გასახილი თემა. ყველა სენსაცია ჭირდება. ყველა დაკრება დარჩა მხიარული. ამიტომ ერთი რაღაცას მინდა ხაზი გავუსვა. არ მითქვია მე ერთი ნაციონალური მოძრაობის დამსახურება არის მეთქი რაღაცა. ვთქვი რომ ჩვენ საპრეზიდენტო კამპანიის დროს პირველებმა დავიწყეთ ამაზე საუბარი მეთქი. საპრეზიდენტო კამპანიის დროს ხას უსვავ. მე არ მითქვია რომ 1990-იანი წლების დამოუკიდებლობის აღდგენიდან სხვა დანარჩენი პარტიები ამას ითხოვდნენ ყველა ხელისუფლების პირობებში. ხო და სასწაულს თვითონ ბეთოვლად ქართული ოცნების ტიპები 2011 წელს წრიდავდნენ. ხო, ერთ-ერთი მთავარი დაპირები და მოთხოვნი. ამიტომ ეს ჩემთვის პრობლემა არ არის აბსოლუტურად. აბსოლუტურად სწორი ბრძანდებით ბატონო დავით, კონსტიტუციური უფლება აქვს ყველაფერზე ილაპარაკოს, საარჩევნო კამპანიაში სახელმწიფო შესული არა, ამიტომ კიდევ ამისთანა განცხადებები 150,000 იქნება, მთავარი არის. მთავარი არის, საშუალება გქონდეს. ყველა ისარგებლო სიტყვის თავისუფლებით. მაშინ მე ერთ ისტორიულ იმას შედარებას მოვიყვანდა. აი, დამეჯერეთ ხალხო, გულწრფელი ვარ. აი, საფრანგეთის რევოლუცია არის ქრესტომატიული, ასე ვთქვათ. კი, მართა ესე არის და აი ეს ცნობილი ის იყო ფრანგი გენერალი, ამერიკის ესე ვთქვათ რევოლუციაში იღებდა ლაფაიეტი მონაწილეობას და შეაჩვენეს იაკობინელებმა და ჟირონდისტებმაც ერთად, მაგრამ ფასა საფრანგეთი უყარდა და ეგებაი გაგებით მოვეკიდოთ. აი, არ ვიცი, იცი? ხო, მაგრამ ეს დავამატოთ. შემდეგ ლაფაიეტი და მირაბო შემდეგ ჟირონდისტებს მოკვეთეს თავი. კი, რაცა მიყრერე. თერმიდორის დროს იაკობინელებს. და მერე მოსაკითხი რო დარჩა, გაშემო აღარავინ აღარიყო. მოსაკითხი ვის დარჩა და ვინც იპოვა და აპოვნინა იმას, რა ქვია, ფუშეს ნაპოლეონმა სუპერანი გაუშვა კარიბის ზღვაზე, რაღაც ის ყოფილა ეგ ინფექცია თუ არავსები, რაღაც დიდი დაავადება და სუპერა ეგ ხო მალარიისგან დაიხოცნენ დარჩენილი იაკობინელები. მე უცფერად გეუბნებით, მომხრე ვარ დისკუსიისა, მომხრე ვარ ცხარე კამათისაც. ანდა დემოკრატია არ უნდა ესე ვთქვათ შემცირდეს. აი დემოკრატიული სივრცე უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ამით ჯობია მორალურად ქართულ ოცნებას ამით ჯავნით უყენა. მე პოზიტიურად უყურებ იგივე დიგმელაშვილის პოზიტიური ძალა არის ასევე გირჩის ბელადებიც. პოზიტიურები არიან ყველანი, ვინც ერთპიროვნულ მართლობას აკრიტიკებს და დანარჩენი უკვე ტექნიკის საკითხია ის და ვთვლი რომ ეს პრობლემა უნდა გადაგორდეს შვიდა და წყნარა და არ შემიძლია მაინც მთავარზე და ფუნდამენტალურზე რეკლამის შემდგომ არ ვისაუბრო. თქვენ დიდი სკოლა გაქვთ გავლილი საბჭოთა რუსეთში, დიდი სკოლა გაქვთ გავლილი თუ არავსდები გაეროში, რამდენი ხანი მუშაობდით? აა, განიერაღების კონფერენციაზე. ხო, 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 და აი მითუმეტეს, ნუ იცნობთ რა რუსეთს. მე ისე მიყვის რუსეთის პოლიტიკისა და პოლიტიკოსების შედარებით განათლებულები არიან სხვა ესე ვთქვათ ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების პოლიტიკური ვარსკვლავების საგანი. ესეთი მონური უერთგულება და მონური ყურება პუტინზე რატო აქვს? აი მათა ოსნელია ჩემთვის. და იგივე ამაზე ვისაუბროთ რეკლამის შემდგომ, დაგველოდეთ ხალხო, მალე დაგიბრუნდებით. შეიძინეთ ჯაკ მოტორსის სამგზავრო და სატვირთო